350 ლარიანი ნარდი. აი ზუსტად მაგას ვაგზავნით ახლა საფრანგეთში. კერძოდ პარიზში და განახებთ რა არის. ნახეთ, ულამაზესი ნარდია. ესე იგი, აი ესეთი, ნახეთ ახლოდან გაჩვენებთ, როგორი გრავირებებით არის, ანუ ამოტვიფრით არის. ძალიან ლამაზი და ძალიან ხარისხიანი. ეს არ არის ფანერა, არის მთლიანი ხე, ბუკი და დამზადებულია აი ესეთ სტილში. ნახეთ როგორი ლამაზი პეტლები აქვს და ყველაფერი არის იდეალური. ესე იგი, ამ ფასში შედის აი ეს და რა ვიცი, ეს არის 350 ლარიანი. გაჩვენებთ მეორე მხარეს როგორია. მეორე მხარეს შეგიძლიათ ითამაშოთ დამკი. <laughs> ესეთია, ძალიან მაგარი. ასე რომ დარჩენილი მაქვს სულ რაღაც ორი ცალი, ეს მოდელი, ნუ სხვები მაქვს. მაგრამ კონკრეტულად ეს მოდელი ორი ცალია. ასე რომ იჩქარეთ, მომწერეთ პირადში, ან აღწერაში მიუწითებ ჩემ ტელეფონის ნომერს, დამიკავშირდით და გამოგიგზავნით იქ, სადაც არ უნდა იყოთ. ესე იგი, საქართველოს ტერიტორიაში ორი სამუშაო დღე უნდა რომ თქვენთან მოვიდეს. ევროპაში კი ორ კვირამდე იწელება ხორმე სამწუხაროდ, მაგრამ რა ვქნათ, ესეა.